ბათუმისადმი ჩემი სიყვარული როგორია სუბიექტური და ობიექტური. სუბიექტური არის წიგნი რომელსაც წერ, ეს არის ბათუმის ლიტერატურული ისტორია და ობიექტური ეს არის თავისუფლება რომელსაც ყოველთვის ვჯდება. ბათუმში არ უჩის ზღვას მოაქვს, მაგრამ ზოგჯერ ერთი ღამიდან ერთი დღეც კი ჩამსვლელ ამ თავისუფლების, ამ ჟაგვადის და ამ ენერგიის გამო. ეს არის ჩემი არჩევანი და ბათუმი არის ზღვა წყაროჩილი, სანამ ყოველთვის. აირჩიე საქართველო, აირჩიე ბათუმი.